ძმაო! და მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ თამაშობთ Minecraft. მე ვარ მანგუშკა და ეს არის ჩემი ძმა, რო გითხარით, პანდუშკა უბრალოდ საღაზე ცოტნე ვარ აწერია. ნუ ჩემი ძმა დაიბადა ჯუნგლებში და ასეთი მაგიტომ არის სინამდვილეში. აი გეხუნეთ. ანუ, ხო ისე ცოტნე. პანდა რატო ხარ? პანდა რატო მინდა? მინდა? ხო. არა, გონი ალბათ ჯუნგლებში რამე მოაჯადო მოვიჩმა და შენ ძაღლი დაკატასა და აი მაკოტა ხო არის? მოკოდა, აუ ძალიან ცუდია. აი გაიცა ახლა გაგიჩენ, მოდი მე კატას და ძაღლს რაღაც აქ უნდა იყოს შენახება. ეს კატა და ეს შეინახეთ, აი აგერ. აი აგერ ძაღლი ცოტნე. კარები დახურე და ძვალი, აი აგერ არის ძვალი ხო? მომე დაგა. აგერ აქაა ძვალი, მოდი ჩემთან. სახლი. მოდი აგერ, აგერ აქაა ძვალი. აგერ აქაა, აგერ აქაა, აგერ აქაა უკან. ცოტა უკანოე. წამო. აქაა, აქაა. ხო, აქაა. გადევი! აი, ძაღლი. ძაღლი სადა? აჭამე ძვალი, მაგის ის გვერდით არის. ო ბიჭო, მე მეხსიერება დაკარგულია რა. აჭამე. ბიჭო, მეცა! ძაღლი. ესე რომ მოიცა. კიდე და ისა ხელისაც დააწეგზე ვიძახ არა. იო, შენია ეს. აჰა, კატა გინდა? ზვალი გადავინე სადგილეს. მის ადგილას, სადაც იყო. აგერა თევზი. ახლა კატა მეგობრებო. თევზი კატა მეგობრებო. აგერა თევზი, თევზი უნდა აჭამო კატას. სადაც იყო აი აქ. აი აგერა. აუ გავიდა იმენა. ნუ ჩემი ძმა აზი არა რა, ჩადევი ცოტა, სამი წუთით ყველა. შენ ძაღლის მოშინაურებაში დავხარჯი. დააჯინე ეს ძაღლი და შეიყვანე ამ ოთახში. გააღე ხო? არა, მაგ არა არის. ხო, კაი, მაგ ჩადე ხო. სადაც გინდა იქ ჩადე რა. ჩადე ხო. ჰა, აგერ ახლა თევზები აიღე. ბიჭო, ეს ძაღლი დააჯინე. იყო. არა, დააჯინე. ოთახში შეიყვან, თორე მოვკლავ. ძაღლო, ოთახში იყავი. მიდი, ზღურა და მიდი. წამოდი, წამო. ჩემთან მოდი, ჩემთან. აუ იმენა რა, თამაშის აზრზეც კი ახლა აყენე, სადაა შენ? აქ რა უნდა ბიჭო, ხო კაი, მე მივიყვან. აყენე. რატომ მოკარიე ეს? რატომ აყენებო? აყენე, ხო. გითხარიო. დააჯინე. დააჯინე ოთახშიო. ო იმენა რა. რატომ მოკარი? აბა ტყუი. მოგიკლავ ხა მაგას. არ მოკლავ ცოტა. დააჯინე. მოიცა სად ხარ? მოიცა მოდი. დააჯინე მე. ცოტა დააჯინე. ძალიან ძაღლია რა ხალხო. ბიჭო, მოდი, მოკლა ვიცოდე. აგერო. დააჯინე, დააჯინე. დავაჯინე. დააჯინე. დავაჯინე. ხოდარი, ხოდარი. აგერ უკან, მიყან. კოს, კოს. მოკლა. კაი, დააჯინე, დააჯინე. და დაარტყა, დააჯინე. კატასთან გურაჯე. ესე დააჯინე. იცი მარი მე ნუ დავაჯინე. კაი. კატა არ გინდა თორემ მაგასაც მოკლავს. აი წავიდეთ ახლა მე ჩვენზე უნდა ვიყატაო. ცოტა გიყურებდა და როგორ ადი? მამაზე. მე წავდივარ მე. მეზე უნდა ვიყატაო ჯერ. სად? აქ. აქ როგორ შემევიდე? ცოტა და აქ როგორ გადი? გადი, გადი. აქ როგორ შემოხვეწო? კაი, მაგ ჯერ ვეღარ გავავლე, მაგ უჭვი. მოდი აგერ გარუსკა, ეს არის მაგარი ჩემი ცხენი. ნუ წინას იცით ალბათ, როგორ ჩემი ცხენი. და წინა ვიდეო ხადავდე, ანუ იმიტომ რომ ფოტო მქონდა შესაქმნელი და ChatGPT-მა ეგრევე შემიქმნა, აი ეს ცხენი. შინ ძალიან ძაღლი მოშურე. კარები რატო არ დაკეტეს? აი მოკლა ძაღლი. ის ამას შეუძლია იცოდეს მეგობრებო, როგორ გადააგდო, აი სამიღობა ხომ აი აი უყუროთ, აი უყუროთ, ხა უყუროთ. აჰა, ძმაო, რა და მორჩა. მაგრამ ცრუ არ შეჭი. ე რატო ჯობია აკლემი იმას. ცხენს. ცოტა მოდი აბა ვინ გაასწრებს გინდა? გამოიყვანე შინ ცხენი გარეთ. სავა ხო არ მე. შენ ცხენი გამოიყვანე გარეთ. სად ვადო? ეზოში. მოდი ვადე ცხენო. ცხენო აგერმა. აი მეგობრებო რა იმე. მე მოდი და. აგერ ბიჭო აქ პანდაა და არ გამოვიდეს. ვა დელფინი ყოფილა. კაი წყალში ჩავარა. ეს აკვარიუმი ვაფშე ვინმე რა. ეს აკვარიუმი ყველას რატომ მოსწყდა? ой, ეს დელფინი რატო აღარ? გასკო აგერ დარჩი. კარები გაღერათ ვინმე წამო რა. მე გაგასწრებ მაინც აზრი არა აქვს. მეც მოვდივარ. მე შეხვარ და. აი მეგობრებო რა აზრი აქვს ცოტა სხვა ათენში ჩავხევ რა. ვინ მღავის? ამოკალცდი. ვინ გამო? აბა ძაღლი არ მოკალცდი. რატომ უნდა მოკლა მე შინ ნუბი ძაღლი? არ მოკალცდი. შინ ნუბი ძაღლი. სად ეს არის? დელფინი აგერ აქ რა უნდა? დებინი იყოს აგე. სად არის დებინი? აგერ არის. იყოს. აჩუ, სადაა შენი ცხენი? ნახე და წამო. სახარნი. შენ ცხენს ეძებ? არა. აბა, აგერაა შენი ცხენი. აგერაა შენი ცხენი. სად? ხაცხედო. აბა არ ვეძებ ცხენსო. ვეძებ. აი, აბა არ ვეძებ, რატომ მომატყუე? სად ხარ? აგერ რა. შენი ცხენი გაიქცა? გაიქცა. აჩუ. გაიქცა. ვაფშე ვერ ხვალ ცოტნე მეგობრებო ცოტნეს ცხენს, კაი უშუალოდ მივალ ახლა. გარეთ ხო არ დაგჭა ე? კაი, გარეთ დამავი. გარეთ მოხდა და იცი, გარეთ. გარეთ დამავი. რაღა დაიქცა. ვაფშე არ ჩანს. არ ჩანს? კუში არ ჩანს. აგერ ვარ, ესე თომარე კვერცხი. ესე თომარე. არ გატეხო, არ მოგიდო ხელი. ეს არის თომარე. არ მოგიდო ხელი. ვიცი. მოგეკლაო, მოგიდო რა ვაფშე. იცი? ზევით ღლელა ხდება ხე. ცხენს უყურე თორე მე შენ ზევით რა თმინდა, გაიქცა ალბათ. აბა თუ უნდა წავაეგო სიწყარს. მოძებნე შენი ცხენი. აი მე აქ ლემი წავალა, შენ წამოდი შენი ცხენი. და რომ რამე შენ ცხენს ვიპოვეთ რა. ეგრეთ ჩემი აქ მიზერაკი რა. ბიჭო, ას მივდივარ. აი მე ახლა დავჯდები მეგობრებო აქ ლემზე და ცოტას დავალდებით რა სპონზე არ გვაქვს. მოდი ეგრე აქ ლემო. აი აქედან ნავალ მოდი, იმიტომ რომ მეზარება ხა არის გაღება რა. ოპა, ჩემი აქ ლემ კათონე მოდი აქ ლემზე და ჯეკ გინდა? ოი სადაა ეს ბუბი? ჩამოწა წავიდით. მოგვდი. აი მოდი ახლა დავიძინოთ უცბად რა, სანამ შენ იმას ეხლა ღამდება არა, დათა მოდივარ. ღამდება ვერ ხედავ. აი მოდი რა ვაკეთებ, რომ მაინკრაფტის შემდგომ დაურეკავ და ვინ მიყავს? აი მესიჯი მიუწერე რა, იმედია გააცნობს. და მოდი თავიდან მიწვე მეგობრო მესიჯი. აი ახლა გაცნობს. აი ამო ახლა იმაზე რა, აი აქლემზე და წავედი. სახარ. და გერ ვარ. სად? აგერ ვარ და ბალა. ჩამოეზოში, კარებთან მოწავე, წავე მე. შენ ლოდი ვიღალები კაცი. მე მოგასწრებ. ხმალი მაგდა, ხმალი. ო კაი დაჯე. აქლემზე. შენ სახარ. დაჯი. ეს რა მიბაკავს რა აქლემიც? ეგ რატო აი? ჰა? მაკეტო ავიღებები. კაცას ავაჭამო. აი მეგობრებო, რა უნდა ქნათ თქვენ კიდე ამ ვიდეოს უყურებთ. აუცილებლად. ბიჭო ახლა. აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მალე 1000 გამომჭერს. ეს ასევე თუ 50 გამომწერზე ვარ, შეგეძლება ჩემთან ერთად თამაში, რომ მხოლოდ 5 კაცს და ამებზე. რა თქმა უნდა ბიჭო, აბა სხვა რა მაპზე უნდა ვითამაშო, იგი გასაკვირი იქნება რომ სხვა მაპზე ვითამაშო, მაგრამ მოკლედ ჩემთან ერთად თამაში შეგეძლებათ რა. და ზარისღილაკი აუცილებლად ჩართეთ, მე წოწუნს დაიწყებ. მოხალოდ პირველ 5 კაცს და მონდომებით ვისაც მომდება იმ 5 კაცს შეუძლია ჩემთან ერთად თამაში. აი, სულ არა რა, გააჩნია ლაივში თუ შემოვიდა, აი, პირველიც შეუძლია, ანუ 5 კაცს დავიმატე მეგობრებო და შემოვა ლაივში. თუ დამატებული მყავს უფრო კარგი, მაგრამ აი, ამ მაპზე მგონი, აუ, ცოტნე შენი ცხენი აგერა. ცოტნე შენი ცხენი. სად ხედავ? დავტოვე. რატო დატოვე მა? სადა? წავედით ახლა სახლში იმას, ჩაუსყავს ვეძებით მეგობრებო. სადა არის? სად წავიდე? სახლში. ოი, ვიცი რომ გარეთ დატოვე რა. არა, გარეთ დატოვე. შენ დატოვე, ჩემი და რა გინდა ე? ჩემი და რა გინდა? შენ დატოვე ეგ ცხენი საცოდაო. შედი ახლა. ვიჯა გამოვიდეს ნელა. დუ შემომიშვით. აუ, ჩაკეტი, ამერას მიყურე. ჩემე ჩავკეტე რა. ილია თუ ფული არ გაგიჩნდა, მეგობრებო, ფულას ბუზები ახლა გამომიყიდებიან. აჰა, ძმა რა. აი კიდე მე ავიღე. დამტრეიდერ ჩემთან რა უნდა ვაფშე. ახლა უზი ჩავხტე მეგობრებო. დიდი სიამოვნებით ვიცურავებ. აი მაგრამ რა კაია რომ დიდარი ხარ და არა ღარიბი. აი ახლა რო ღარიბი ვიყო ვაფშე. ვერც აი ვერ ვიარსებოდი მოგაწევდა რა. გამიწერა და მაგრამ თქვენ კიდე თუ ახლა გაწვინდა მეგობრებო, გაწვინდა. კაი მოვიდეთ ახლა და წავიდეთ სახლში რა. კაი წავიდეთ სახლში. ვაიმე აი ეს თამაში ვერ დავამალავ მეგობრებო, იმიტომ რომ უკან ვერაფერს ვერ ხედავ. აი ეს ხა. ვიდე მაგრამ საერთოდ წავიდეთ ვეჭვეი. ვა გამიჩი ბიჭოს მე არა ვიღო. თუ მაინც მიავიღე. შევაიქცე მეგობრებო. ცოტნე რა. აი ხა გაუბრაზდი. მე ვიცი. მე არ გიყავ, ხმალი მაქვს. ურე მეც მაქვს ბიჭო, ჰა მე. ჰა მე რა. რა ვიყავ? ჰა. მაგრამ მე მას, მე და მას. მე რა ვქნა ბიჭო. ერთი მუშკები რა შედიან. გაშვებით ბიჭო. კარგად მუშაობთ. გაგიღარებო თუ იცით ის მომათ. ასევე დალაიქეთ და გამოიწერეთ ვიდეო. აი ყოველი მაგრამ მე რა ვქნა ვიდეოზე დარჩა. უბრალოდ ორივე დაიღე. არა, იყოს ასე. აი მომკითხა. აი აკვარიუმი წყვილა მაქვს გაკეთებული, იმიტომ რომ აი აქ არაფერი არ მაქვს მეგობრებო საბჭოში. თორემ შევიყვან აქსელკლების მიკავარებ ყველაზე, მაგრამ აქსელკლმა ძალიან აიკეხეს თავზე და გამოვიდნენ იქიდან. რა გავაკეთეთ აქ მეგობრებო. კაი მოდი ცოტა ნეზერ ღოჭებთან ისე ნეზერში წავიდეთ. ო რა ნეზერში. ღოჭები არა ნეზერი. ნეზერი ქვია მეგობრებო. ნეზერში. ნეზერში ნეზერულ აი რო შემოდიხარ და თუ იუთუბერი ხარ კამერა უნდა დააყენო ასე ოპა იცი წადი რა აი ასე და უნდა თქვა ნეზერული სალამი მეგობრებო ნეზერში გადმოვედით როგორ ხართ აი ერთ-ერთი იუთუბერი ვისაც ყურებთ და ვინც იცანით ასევე დაწერეთ კომენტარებში რადგან მე ისეთი ნუბი ვარ რომ მისი სახელიც კი არ ვიცი მართლაც მისი სახელი არ ვიცი, მაგრამ ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო იუთუბერია რა, გითხრათ სიტყვით და აი მოდი ახლა წავალ The floor is lava. არ მოდიხარ ცოტნე? მე უნდა ვიყო. საკმაოდ ბევრი ბლოკი ავიღეთ მეგობრებო საქართველოში. აქ ცოტა ნეზერული სალამი მივესალმეთ მეგობრებს და ახლა ხომარი მაქვს რომ რა ქვია მოვკვდებით. აუ რა შობი რა? ჩავარდე მაგ მე აღარ მინდა. აღარ მოგწონს. და როგორ არის? იზო შენ მისხელი გადაარჩინე, მაგრამ გარე დაგჭრა. კიდე მე რა აღარ. მე არ დავჭა გარე. გარეთ არ დაგჭა? აღარა მაგრამ. იგო ხა ისე. დიახ, აღე. წადი. აღე. ო არა. რა ვქნა მე? ცოტა თუ არ გინდა სიკვდილი? გადი ბიჭო. მოგინდა. რა უნდა მინდეს ეს კაი ცხოვრება? მოდი. ტელეპორტი არ გაგეტა და არ იცი რომ უკვე. აუ მადემინთან კიდე კაი ურთიერთობა მაქვს თორე. რა შეგიჭო? ასე მოწავიდით ახლა ჩვენ და მორჩა. ორი აი კარები მინდა ახლა მე შენ გულისთვის. მე არ მაქვს კარი. და რა ვქნა? მე გავაკეთო კარი. აი ახლა აი ასე უნდა გავაკეთო ერთი მხარე. პატარები გავაკეთო და ჩააქნე. შენი გულისთვის ძმა ის დაც მომწყვალობდა. ახლა ის დღე რამე გააკეთო, რამე არ მოხდება, ხო? აღარ მინდა ვალობა შენი კარები შენ თვითონ დაიტოვე. აქ ჩესტი მინდა, აქ ჩესტი მაქვს მოსაწონი ძმა და. ხდი და როგორ საყვარელი. ო, მე რო აღარ ჩამოხვიდე. აქ როგორ უნდა ჩამოხვიდე მერე? B-I-N-G-L-O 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 I bingo as a name. ოი რა ის მაგრამ აუ თუნე გაჩუმდი რა. მეგობრებს რა თან მეგობრი? აი რა რამე შეიძლება. რამე არა შენთვის რო. ახლა ჩვენი მაქვს მეგობრის შემოსაღობი. და თქვენ თუ ვიდე აი იმას შვებით უყურებთ და ვიდეოს არხი არ გამოგიწერიათ, რავი, აი და რაში მაქვს ახლა დიდი პროექტი დასაწყები, დიდი ალბათობით. აი დიდი პროექტი მაქვს, რა თქმა უნდა დასაწყები, იმიტომ რომ ვაფშე რამე არა მაქვს გაკეთებული და ეს ახლა და რასაც მე ვფიქრობ ისე. კი, ამიტომაც აი ამ გზას გადავკეტავ, მოდი, იმიტომ რომ ერთი და იგივე გზაა ეს და ეს. რამეს ვერ ვიტოვებ. აი ასე წავალ. ლამაზად. აი აქ ახლა ამოვაშენებ. ნელა აი აქ ცოტნე არ გეგონოს რომ მაინკრაფტური სამყაროა და ვინმე ვერ მოკლავს. აი უბრალოდ აქ უნდა დავიწყოთ ახლა მეგობრო დიდი პროექტი, ჩეკპოინტი ის რომ დავნიშნოთ მაგარი იქნება, მაგრამ ხო ვიცი რა. აი მაინც ასე მოხდა. აი ყველაფერს უბრალოდ ასე რატო ხდება ბიჭო? ანუ არავინ არ გამოვაკეთებ. ახლა სპექტატორში მოდი გადავალ, ვთქვათ, იმას მივხვდებ. და ნახავს სად არის დიდი ადგილი, რომ ანუ ნახო რა რაღაცა. სპექტატორში და ახლა გადავალ აი აქ და სად არის ყველაზე დიდი ადგილი. ნუ ასე პირდაპირ ვიარო, ჩემო აღარ ვყავს. აქ ლავარი და იმის იქით კი დიდი მაღალია, მაგრამ აქ არ მინდა. აი მასეთი ბიომი არ მინდა რა, არავის არ მინდა მასეთი ბიომი. აქ პირდაპირ ვიარო, აქ კი გათხრილია. აი ახლა რამე დიდი ადგილი მინდა. ეს პირდაპირ ვიარო. ეცა, აი აქ მოდით არის რამე? აი ჩემი მაღალ არის აი აქ არის გაყვანილი. აი რამეს მივაღწევ თქვენი აზრით? ნუ კაი, ამას თავი დავანებოთ. აი აქედან მაინც რამეს მივაღწევ, იქიდან არა. დატო უკვე ადგილი მპოვე. ადგილი. ხო, კაი. აი აქ არის უბრალოდ პატარა გამოქვაბული შავი. აი აქ რო ვთხარო. აქა ვარ. ეს ძალიან ბევრი რომ მაქვს გათვლილი, უკვე დავამოღამე. დატო მაგრე უხევნე საქმე. და ეს რო ვიარო ამას მივაღდებ. მაგრამ ეს პატარაა. აი აქ მივალ, მოკლედ აქ რო გავთხრი. აქ მივალ. აქაც რო მივალ. აი, დიდი პროექტი გველოდებ მეგობრებო წინ. მართლა და დიდი პროექტი გველოდებ, აი, გველოდება დიდი პროექტი. მაგრამ და გადავიათ ისევ სიკვდილებში. აი აქ სიკვდილებში გადავიათ. ანუ პირდაპირ ვიაროთ. აი პირდაპირ ვიაროთ. ესე ხაროთ. რომელ შენ არის ყვავილი მოთხარე. ჩვენ ადვენჩურაში. აი შენ ის ვაფშე ფაუთი გაჭირს. აი აქ სულად ჩავთვალე. ახლა მოთხრი. ახლა მოთხრი. ახლა მოთხრი. მაგით ერახ თხრი. შენ აქ რა გინდა ძმო? უმერქი შენი გათხარი მეთქი და ეს ამ დროს სადაა. აი მეგობრებო, აქ მე გავაკეთო, შეიძლება დაწერეთ კომენტარებში. გამივადლეთ ანუ გამოქვაბულის დაგიდადგინს 9 წელს. თუ ისეთი ადგილები რაც გინდა ძმა ეს მოთხარე რა. გაგრძელე ახლა თხა, გაგრძელე. ოღ ამ აი, რა გინდა იცოდი, როგორ მომშვები შენ. და მაგრამ მოდი დაგეშტობებით, ანუ ამ პროექტში მერეც გავაგრძელებ და აბა, კარგა.